която не ни разочарова по никакъв начин. Дори напротив, трябва да кажа, можем да сме изключително доволни от продукцията, която видяхме. Най-вече от Лудогорец, но и Торпедо в отделни епизоди бе достойно. Да, самите мечманец, а да ще изле вода да иди хипати чекнили. И паси манчгалат, зеше и лебачац от дебач, Антурия! Так, от Хурзе, Игери Ебсбурц, Вард Нашима, Унгак, Обахидзеро. Бразиле легионер и сев. Чац от дебар, да. Каму, Агтбурти, Вердар, каму чашулма. Кобахидзе, ეფექტური ძრომაძრაობა. შეხოთრას ვირადად მიმოქმედებს. Кома დელან ჩანსო ვოდემალ. Тераის ნისალაზა ნეო სორტ მე ვერი ფორ ფრამ ვან ათასა. და კუთაისის ტორპედო კონჩეტევაზე კობახიძე. ცენტრალური მცველი. ასე ჭიჭინაძე შევიდა საჯარიმოში და არტყა. შედება საჯარიმოში კობახიძე დაამუშავა ბუთი. აკმო დიდი ხანი შეინარჩუნა კიდეც კარგი წრომოძრაობა და კასკადი დარტყმა კარგი ძალიან ლამაზი და 1-0 შესანიშნავი მომენტი რომელიც ექნება და ისევაც შეხოდრაში დოვლიძე ისევ აჩქარდა აბა ნახოთ ისევ გუჯაბიძე ეთამაშება გრიგოლმა ჩააწოდა და გოლ 2-2 გაგამეორებინებენ ფრაზას